მეგობრებო, დღეს უნდა ვთქვა ისეთი ლექსი, ძალიან გაგეღიმებათ. მე გეტყვით ახლა ვინ დამიწერა ეს ლექსი. ის კი არა სხვა პოეტები რო იყო. ეს დამიწერა ჩემი ბებიას მეგობარმა და ახლა მინდა მოგიყვით. ეს ლექსი არის ჩემ ბებიაზე, ჩემ სოფელზე და ჩემ თავგადასავალზე. დავიწყოთ? თუ ამყვებით ძალიან განეღიმება. მე მიყვარ სოფელი სიკეთის დგომელი, იქ ბებია მყავს მაგარი მშრომელი. უვლის ოჯახს და პატრონს სიცილებს, თუ გავაბრაზებ ხმამაღლა მიწევრებს. ნოე კრუხთან თხილად იყავი, წიწიცხელი არ ახლო. კატის ბეწვის აშიშია, ძაღლთან არ დაგინახო, ჩაქუჩხელი არ მოკიდო, ბიჭო რა თქინა ხერხი. ტალახში არ ითამაშო, წყაჯი არ ჩაყოფეხი. ნოე მოდი მაგიდასთან დაიკავი ადგილი, თამაშთავი დაანებე და შეირგე სადილი. ბებო ჭადი, ბებო ყველი, მიაყოლე მწვანილი, ცხელი ხაჭაპურის ჭამა არ გეგონო სადვილი. მეტი აღარ შემიძლია ძალით მატელის პირში, არავინ არ იქნება ჩევსავით გასაჭირში. არ ვაცალა ბავშვებთან სახლობანას თამაში, გავბრაზდიდე წამოვედი, დავსერნო ქალაქში. ბებო ძალიან მიყვარხარ, შენთან ერთად ყველაფერი მეყვარს.